ღარიბაშვილის ტყუილები, პრემიერ-მინისტრს სიცრუეში ევროპარლამენტარები ამხელენ, ბრიუსელში ახლახანს დასრულდა დებატები სამი ქვეყნის ევროპულ პერსპექტივასთან დაკავშირებით. ივანიშვილის მთავრობის თავმჯდომარემ ოპოზიციის წარმომადგენლებს მოღალატეები უწოდა და დააბრალა თითქოს ევროკავშირის კანდიდატობის წევრობის მიღებას ხელს უშლიდნენ დასავლეთში. ევროპარლამენტარ მარკეტა გრეგოროვა ევროპარლამენტარი ღარიბაშვილს მიმართავს. იყავით ბრიუსელში, მე არ მინახე ხართ, მაგრამ მე ვიყავი ოპოზიციასთან შეხვედრებზე და ყველა მათგანი თითქმის გვევედრებოდა კანდიდატის სტატუსს. ამიტომ ნუცროობთ, ნუ იქნებით პრობლემა, იყავით გამოსავალი. გრეგოროვას გარდა ღარიბაშვილს სხვებიც ამხელენ, როგორ ეხმაურებიან ივანიშვილის ხელისუფლებას დეპუტატები და რა განცხადებები კეთდება ბრიუსელში ევროპული საბჭოს საბოლოო გადაწყვეტილებამდე საათებით ადრე. ფორმულას კორესპონდენტი ლუკა ხაჩიძე რამდენიმე დღეა მუშაობს ბრიუსელში. ლუკას მივესალმებით და ველით შენგან ბოლო ინფორმაციას. მოგესალმებით. დიახ, გიორგი, როგორც ჩვენ უკვე ახსენე, მარკეტა გრეგოროვა, ჩეხი ევროპარლამენტარი არის ის დეპუტატი, რომელიც ფორმულასთან საუბარში გამოეხმაურა ირაკლი ღარიბაშვილის დღევანდელ განცხადებებს, რომლებიც მან გააკეთა სწორედ საპარლამენტო ტრიბუნიდან და შეიძლება ითქვას, რომ ღარიბაშვილს მან მატყუ არა უწოდა, რადგან თქვა, რომ პრემიერმა იცრუა, როდესაც თქვა, რომ თითქოს აქ ბრიუსელში ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ჩამოდიოდნენ და ითხოვდნენ, რომ საქართველოსათვის არ მიენიჭებინათ კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. მარკეტა გრეგოროვას გარდა ჩვენ ასევე სწორედ ღარიბაშვილის განცხადებების შეფასება ვთხოვეთ დეპუტატ მარინა კალიურანსაც, როგორც იცით, ის ევროპარლამენტში წარმოადგენს იმ ჯგუფს, რომლის პარტნიორიც არის სწორედ ქართული ოცნება. კალიურანს ვთხოვეთ შეეფასებინა პრემიერის ის განცხადება, რომლის მიხედვითაც თითქოს საქართველო დაისაჯა დასავლეთის მხრიდან, ვერ მიიღო კანდიდატის სტატუსი მხოლოდ იმიტომ, რომ მართველმა გუნდმა უარი თქვა, რომ ჩვენს ქვეყანაში გახსნილიყო ეგრეთ წოდებული მეორე ფრონტი. კალიურანმა თქვა, რომ ეს სიცრუეა, რადგან არავის დასავლეთში არ სურს მეორე ფრონტის და კიდევ ერთი ომის ხილვა. ჩვენ დეპუტატებს ასევე ვკითხეთ ქართული ოცნების პროპაგანდისტულ გზავნილთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც თითქოს კომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციებიდან ერთ-ერთი, რაც გულისხმობს დეოლიგარქიზაციას, მიემართებათ მაგალითად მიხელ სააკაშვილს და ყოფილ მაღალჩინოსნებს. მათ გითხეს, რომ ესეც არის კიდევ ერთი ტყუილი. ეს არის ტყუილი. მე ვიყავი შეხვედრების ოთახში ოპოზიციის წევრებთან ერთად და ისინი თითქმის გვევედრებოდნენ, რომ მიგვენიჭებინა კანდიდატის სტატუსი საქართველოსთვის. ასე რომ ძალიან მოულოდნელი იყო შემდგომ ბოდიში, მაგრამ ნამდვილი ტყუილების მოსმენა იმისგან, ვინც არ ყოფილა იმ დროს ოთახში. ესეც პრობლემაა. ბატონი ღარიბაშვილი პირადად უნდა ჩამოვიდეს ბრიუსელში და დაგველაპარაკოს შეშფოთებაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს, ან მას აქვს. კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებული პრობლემა საქართველოს გამოა და არა რუსეთის ან უკრაინაში ომის. მოლდოვის შემთხვევაში თუ ვისაუბრებთ სიმბოლურ მიზეზებზეც, ჩვენ სტატუსს ვანიჭებთ, თუ ქვეყანა პროევროპული და დემოკრატიულია. მაგრამ საქართველო ამჟამად არ ასრულებს ყველა რეფორმას, რომელსაც ასოცირების ხელშეკრულება ითვალისწინებს. ეს არის სასამართლო სისტემის რეფორმა, დეოლიგარქიზაცია, რომელზეც კომისია საუბრობს. ეს ყველაფერი საქართველოს დემოკრატიულ უკუსლას იწვევს. ქართული ოცნება და საქართველოს მთავრობა მუდმივად ვერ მიიღებს მხოლოდ ჩვენგან. მაგალითად, მიიღოს ფულადი სახსრები, მხარდაჭერა და შემდგომ არაფერი გაიღოს თავად. ჩვენ გვჭირდება, რომ დავინახოთ რეფორმები. თუ ქართულ ოცნებას სურს კანდიდატის სტატუსი, რუსეთის წინააღმდეგ ომი კი არ უნდა აწარმოოს, არამედ დემოკრატიული რეფორმები გაატაროს. რაც შეეხება დეოლიგარქიზაციას, ეს სისტემური რამაა. ევროპარლამენტში არსებობს რეზოლუცია, სადაც უკვე ნახსენებია ივანიშვილი როგორც კონკრეტული პრობლემა. გულწრფელად გეუბნებით, დეოლიგარქიზაცია საერთოდ არ არის მიმართული სააკაშვილისკენ. ის წლები არ ყოფილა საქართველოში, ახლა კი ციხეშია მომაკვდავი. ევროკავშირი არ სჯის ქართველ ხალხს. ქართველი ხალხის სურვილი იყოს ინტეგრირებული ევროპასთან, კიდევ ერთხელ იქნა ხაზგასმული და გამეორებული ევროპული პერსპექტივით. დიახ, კომისიამ არ გასცა დაუყოვნებლივი კანდიდატის სტატუსის რეკომენდაცია, მაგრამ კომისიამ ნათლად აღნიშნა, რომ საქართველო ახლოსაა კანდიდატის სტატუსთან. არსებობს 12 პუნქტი, რომლებიც უნდა შესრულდეს და შემდეგ კანდიდატის სტატუსის განხილვა შესაძლოა მოხდეს დეკემბერში. აბსოლუტურად არანაირი მოწოდება არ არის ომში ჩართვის. ევროპარლამენტში არავის სურს, რომ ომი იყოს საქართველოში.
რაც მოხდა 2008 წელს იყო ტრაგედია და ყოველთვის გვემახსოვრება ის ადამიანები, ვინც დაიღუპა და დაზარალდა. ნამდვილად ვწუხარ, რომ ევროკავშირმა ადეკვატური რეაგირება არ მოახდინა 2008 წელს და რუსეთთან ჩვეულ ურთიერთობას ძალიან სწრაფად დაუბრუნდა. ომი არასდროსაა გამოსავალი. ევროკავშირი არასდროს ურჩევს საქართველოს, რომ ომში წავიდეს. თუ გადავხედავთ პირობების სიას, არაფერია მოულოდნელი. მათ ევროკავშირი და ევროპარლამენტი წლების განმავლობაში იმეორებდა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ გამოწვეული პოლიტიკური კრიზისისა და პოლარიზაციის შემდგომ. ისინი გაწერილი იყო შარლ მიშელის შეთანხმებაშიც, ასე რომ ჩემთვის აბსოლუტურად ლოგიკურია, როგორ შეიძლება შარლ მიშელი მივიდეს საბჭოში და ითხოვოს საქართველოს კანდიდატის სტატუსი, თუ იცის, რომ ყველაფერი, რაც ხელშეკრულებაში წერია, არ შესრულებულა. ეს არის მოწოდება, რომ ქართველმა პოლიტიკოსებმა სარკეში ჩაიხედონ, შეწყვიტონ ერთმანეთის დადანაშაულება და საბოლოოდ დაიწყონ თანამშრომლობა. მე არ ვაპირებ ჩავერიო თქვენ შიდა საქმეებში, მაგრამ დიახ, ნამდვილად ვხედავთ ოლიგარქების გადამეტებულ გავლენას სამივე ქვეყანაში. ვხედავთ, რომ ჯერ კიდევ არსებობს კორუფცია სამივე ქვეყანაში და ჯერ კიდევ ბევრი უნდა გაკეთდეს საკონსტიტუციო რეფორმის, სასამართლო სისტემისა და კანონის უზენაესობის კუთხით. როგორ გააკეთებთ ამას, ეს ქართულ ინსტიტუტებზეა დამოკიდებული. საქართველოსთან დაკავშირებით ევროპარლამენტარებმა ისაუბრეს პლენარულ სესიაზე, სადაც დისკუსიის ერთ-ერთი თემა იყო სწორედ ტრიოს ქვეყნები და მათთან დაკავშირებით ევროკომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციები. ეს დისკუსია რამდენიმე წუთის წინ დასრულდა, ხვალ უკვე ევროპარლამენტარები შეიკრიბებიან და ამ თემაზე მომზადებულ რეზოლუციას უყრიან კენჭს. მანამდე იყო დისკუსია ამ საკითხზე. ურსულა ფონ დერ ლაიენი, ევროკომისიის პრეზიდენტი, გამოვიდა სიტყვით და მან თქვა, რომ ევროკომისია რეკომენდაციას უწევს, რომ საქართველოს მიენიჭოს ეგრეთ წოდებული ევროპული პერსპექტივა და რომ უწყება დაუბრუნდება ჩვენი ქვეყნის საკითხს და შეამოწმებს, როგორ მიმდინარეობს უკვე გაცემული რეკომენდაციების შესრულება. ამავე სხდომაზე ევროპარლამენტარებმა ისაუბრეს ასევე რამდენიმე დღის წინ, უფრო კონკრეტულად კი 20 ივნის საქართველოს დედაქალაქში გამართულ უპრეცედენტო პროევროპულ შეკრებაზე, აქციაზე. თქოს, რომ სწორედ ამ ფორმით ქართველმა ხალხმა დააფიქსირა საკუთარი ძაობა და სურვილი, რომ ის გახდეს ევროპული ოჯახის ნაწილი. რამდენიმე ევროპარლამენტარმა ასევე ისაუბრა, როგორია ახლა საქართველოში მდგომარეობა რეფორმების კუთხით, კანონის უზენაესობის მიმართულებით, მედიის თავისუფლების ნაწილში. ასევე აქცენტი გაკეთდა პოლიტიზებულ მართლმსაჯულებაზე და მოვისმინეთ მოწოდება, რომ უნდა გათავისუფლდნენ პოლიტიკური ნიშნით დაკავებული პირები, მათ შორის მიხეილ სააკაშვილი და ნიკა გვარამია. And with their applications, Ukraine, Moldova and Georgia are თავისი განაცხადებით უკრაინა, მოლდოვა და საქართველო გვაუბნებიან, რომ სურთცვლილებები, სურთ მეტი დემოკრატია, მეტი თავისუფლება, ძლიერი რეფორმები. ისინი გვაუბნებიან, რომ სურთ ევროპა. ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა მათ მიმართ, თუმცა პასუხისმგებლობა გვაკისრია საკუთარი თავის წინაშეც, რომ გავაკეთოთ სწორი არჩევანი. საქართველო იზიარებს იმავე მისწრაფებებს და პოტენციალს, რასაც უკრაინა და მოლდოვა. მისი განაცხადი ძლიერია, განსაკუთრებით მისი ეკონომიკის საბაზრო მიმართულებით. მას აქვს ძლიერი კერძო სექტორი, თუმცა წარმატებისთვის ქვეყანა პოლიტიკურად უნდა გაერთიანდეს. მან უნდა შეიმუშაოს მკაფიო გზა სტრუქტურული რეფორმებისა და ევროკავშირისკენ. გზა, რომელიც კონკრეტულად განსაზღვრავს ყველა აუცილებელ რეფორმას. პროცესში ჩართავს სამოქალაქო საზოგადოებას და ისარგებლებს ფართო პოლიტიკური მხარდაჭერით. სწორედ ამიტომ საბჭოს ვაძლევთ რეკომენდაციას მიანიჭოს საქართველოს ევროპული პერსპექტივა, მაგრამ დაუბრუნდეს საკითხს და შეაფასოს, როგორ დააკმაყოფილებს ქვეყანა პირობებს კანდიდატის სტატუსის მიღებამდე. On Monday, the largest demonstration in the history of modern Georgia. ორშაბათს გაიმართა ყველაზე მასშტაბური დემონსტრაცია თანამედროვე საქართველოს ისტორიაში. ხალხმა თბილისიდან გამოგვიგზავნა სიგნალი, რომ მათ მტკიცედ აქვთ გადაწყვეტილი გაყვნენ ევროპულ გზას. მინდა მკაფიოდ ვთქვა, ჩვენ თქვენთან ვართ, ქართველებო. სამწუხაროდ, როგორც ჩანს, საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა, რომ ევროკომისიის რეკომენდაცია არ ყოფილიყო საქართველოსთვის მეტად კეთილგანწყობილი. მიმართავ ყველა ქართველ პოლიტიკოს, ორივე მხარეს, მართველ ელიტას და ოპოზიციას. იპოვეთ ძალა ძლიერი ევროპული დღესწესრიგისთვის. თქვენი საოცარი ხალხი ამას იმსახურებს. ნებული ყოფილი პრეზიდენტის და ოპოზიციური მედიის მფლობელის გათავისუფლება მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება ევროპული ცხოვრებისკენ. In Georgia as well has European ambition that we want to support. საქართველოსიც გვინდა ევროპულ ამბიციას დაუჭიროთ მხარი. მოუწოდებ საქართველოს მოქმედ მთავრობას, ნუ გამოუთხრის ძირს ქვეყნის პროგრესს, იაროს წინ და გაატაროს საჭირო რეფორმები. Europeans have every reason to be proud. ევროპელებს ყველა მიზეზი აქვთ იყვნენ ამაყიც და დარწმუნებულიც ერთიანი ევროპის პროექტში მშვიდობის, უსაფრთხოებისა და პროგრესის უზრუნველყოფით. ჩვენმა აღმოსავლელმა პარტნიორებმა უკრაინა, მოლდოვამ და საქართველომ აირჩიეს და დაამტკიცეს, რომ იმსახურებს
ამსახურებენ ევროპულ გზას. ახლა ეს გზა ჩვენ ერთად უნდა გავიაროთ. თითქმის 20 წელი აქტიურად ვუჭერ მხარს საჯაროდ სამივე აპლიკანტ ქვეყანას ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე, ასევე ბალკანეთის ქვეყნებს. გრძნობ ცვლილების ქარს მთელი ევროპის წარმატებას გაფართოების პოლიტიკის ჩათვლით. ახლა ჩვენს ნებაზეა დამოკიდებული დავეხმაროთ უკრაინას ამ ომის მოგებაში. სულ რამდენიმე საათი რჩება ევროპული საბჭოს შეხვედრამდე. როგორც იცით, სწორედ ამ ფორმატში 27 ქვეყნის ლიდერმა უნდა მიიღოს საბოლოო გადაწყვეტილება საქართველოსთვის, მოლდოვისა და უკრაინისათვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით. ჩვენ აქ სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით ვესაუბრეთ როგორც ევროპარლამენტარებს, ასევე ანალიტიკოსებს, რომლებიც წლებია სწორედ გაფართოების საკითხებზე მუშაობენ. მათი თქმით, მინიმალურია შანსი, რომ საბჭომ მიიღოს კომისიის მიერ გაცემული რეკომენდაციებისგან განსხვავებული გადაწყვეტილება.